გვდანის მერვე საპრობილეში გარდაცვლილ 21 წლის პატიმარს დამოუკიდებელი ექსპერტიზა განმეორებით დღეს ჩაუტარდა. ექსპერტიზას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრები დაესწრნენ. ოჯახის წევრები მიხეილ ბაზიზიანის გულის შეტევით გარდაცვალებას საეჭვოდ მიიჩნევენ და ამბობენ, რომ დაღუპვამდე პატიმარს გულთან დაკავშირებული პრობლემები არ ჰქონდა. დამოუკიდებელი ექსპერტი განმარტავს, რომ გარეგანი დათვალიერებით პატიმარს ფიზიკური ზეწოლის ნიშნები არ აღენიშნება. ექსპერტიზის საბოლოო პასუხამდე ვერ ზუსტდება, თუ რა ვითარებაში გარდაიცვალა მიხეილ ბაზიზიანი. გარეგანი დათვალიერებით ჩვენ სიკვდილის მიზეზზე ვერ ვიმსჯელებდით, რამეთ გვამი ჩელსი მიერ გამოკვლეული არ არის. მაგრამ იყო ასე ვთქვათ მიზანი გარეგანი დათვალიერების, რათა დაგვეფიქსირებინა იყოს ვარა სხეულზე რაიმე ფიზიკური დაზიანების, ძალადობის კვალი. გარეგანი დათვალიერებით ნახეთ ჩვენ ცხვირის ზურგზე მოწითალო სუსტი მოლურჯო ფერის დაზიანება სისხლნაჟღენთის სახით და ასევე ნაჭტევი მარცხენა ხელის ტევნის ზურგის ზედაპირზე. აი ეს ორი მცირედი დაზიანება ჰქონდა სხეულს. ტელეფონის საუბრის ბოლოს მითხრა, რომ მე შეიძლება ერთი თვის მერის საერთოდ ვეღარც კი დაგირეკო და ვეღარც კი მნახოთ საერთოდ. და რომ იყო მე ეს კი აღნიშნე, რომ ფილტვების ანთება ჰქონდა ბავშვს და ეგეც გასარკვევია, ფილტვების ანთება ჰქონდა მაგ დროს ბავშვს.